Salut, și dobi sam, dreptul șabatia, tradițional, rustavi, oriz, gami se trășia, gada cema. Sporta e mirul, măsat, ar mogit gen, tvili si oriata, schutmeti sa organizația comiteti. Ჩვენ დღევანდელი განაცემის სტუმარს წარმოგვიდგენთ მამუკა ხაბარელი სოჭის ოლიმპიურ თამაშებზე მისიის ხელმძღვანელი და ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტი. Დიდი მადლობა ბატონო მამუკა, რომ მოგზანდით დღეს ჩვენთან. Ძალიან მნიშვნელოვან თემებზე სასაუბროთ. თავდაპირველად ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე დავიწყოთ საუბარი სტუმართან. Digi 22 ზამთრის ოლიმპიური თამაშები ზუსტად 11 დღეში დაიწყება. Წლის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან სპორტულ ღონისძიებაში მსოფლიოს 94 ქვეყნის საუკეთესო სპორტსმენები მიიღებენ მონაწილეობას, მათ შორის საქართველოს ოლიმპიური ნაკრებიც. საქართველო 19 კაციანი დელეგაციით იქნება წარმოდგენილი. Მედლები სპორტის 15 სახეობაში გათამაშდება. ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის აღმასკომმა საქართველოს დელეგაციის შემადგენლობა ოფიციალურად დაამტკიცა. Sportsmenii, მწვრთნელები, ოფიციალური პირები და ჟურნალისტები სოჩი ორ ეტაპად 4-6 თებერვალს გაემგზავრებიან. Ოლიმპიური სულისკვეთება პოზიტივის შემომტანი არის მთელი კაცობრიობის მასშტაბით და არა მარტო იმ ქვეყნისთვის, სადაც ეს ტარდება. Თქვენ იცით, საქართველოს დელეგაცია სამთავრობო იქ არ არის. Იმედი მაქვს, რომ ეს ოლიმპიადა ჩაივლის უაღრესად შვიდად. Ჩვენმა ხელისუფლებამ თავიდანვე გამოხატა მზადყოფნა იმისთვის, რომ უსაფრთხოების თვალსაზრისით იყოს აქტიურად ჩართული ამ ოლიმპიადის უსაფრთხოების უზრუნველყოფის თვალსაზრისით. Ჩვენ ვღელავთ იმასთან დაკავშირებით, რა შედეგებს მიაღწევენ ჩვენი სპორტსმენები ამ ეტაპზე, რაიმე გადასინჯვა ამ პოზიციისა, რომ ჩვენ არა კონკრეტულად ამ სახელმწიფოს, არამედ ოლიმპიურ პროცესს უჭერთ მხარს. Ar arsebs. Piuli gamzavreba albat Sochi ikneba, Oktyabrvas ikneba, es ikneba sami katsi, romeli cinas archavlen da icit ro mosagvarebeli ek sopeli sad ikneba, romeli shenobebshi ertentosebuli am sakitres moagvareb. Medelebze fikri choda uherkhuli ikneba, mara me chven mainits vetsdebit ro maksimumi gaaketon chven sportsmenema, rata saukitso shedegi dadon. Kartveli olimpielebi momaval turnirze 4 sakheobashi sheetsdebian saukitso shedegis chvenebas. Iason Abramishvili, Alexi Benianidze da Nino Tsiklauri samto satkhilamulo sportchi asparezeben. Olimpiuri komitetis gadaqvatilobit olimpiuri tamashebis gaxnis tseremoniaze sakartvelos olimpiuri nakrebis medroshe motkhilamure Nino Tsiklauri ikneba. Როგორც სპორტსმენი ძალიან მიხარია, რომელიც ერთთან გატანა, ყველა სპორტსმენი შეიძლება მიერება ამ გონი, მაგრამ როგორც ქართველი ზუსტად როგორ გადმოხდა, არც ის არის ქართველი ხალხი როგორ გამიგეს, მიუხედავად რომ Olimpiuri ნაკრების ძირითად შემადგენლობას მოგვიანებით შეუერთდება მოციგურავე ელენე გედევანიშვილი. Prestigiului turniristului sunt zade bis de astfel încât etaps Gedevanișvili Canada și Gaiulis. Gaxnis shemdeg zalyan shezghutulia vartishebis raodenoba dghis ganmavlobashi aris erti vartishi 40 tsutiani rats ar aris sakmaris imitvis ro sportsmenma forma sheinarchunos 12 dghea mis gamoslamde da shesabamisat gadavtsqitet ro umjobesi ikneba to srulqopilat moemzateba da ushualot gamoslis tsin chava sochi. Olimpiur tamashebze usaptkhoebis gansakutrebuli zomebi ikneba miqebuli. 5 dghis tsin Germaniis, Ungretis, Sloveniisa da Italiis olimpiurma komitetebma Sochis olimpiur tamashebshi monatsileobastan dakavshirebuli terroristuli mukharis shemtsveli tserilebi miires. Germaniis olimpiuri komitetis ganskhadebit terroristuli mukharis shemtsveli tserili mattan elektronuli postit mivida. Ungretis olimpiuri komitetis tkmit ki tserilshi mukharaim sportsmenebisa da mati ojakhis misamartit iqo romlebits Sochis zamtris olimpiur tamashebshi monatsileobas gegmaven. Რამდენიმე კვირის წინ ისლამისტურმა ტერორისტულმა დაჯგუფება ანსარ ალ-სუნამ გაავრცელა ვიდეო, რომელშიც სოჭის ზამთრის ოლიმპიური თამაშების დროს ტერაქტების განხორციელებით იმუქრებოდა. ასეთი წერილი არ მეგვიღია, თუმცა გამორიცხული არაფერი არ არის
მთავარი აქ ჩემს აზრით ის გახლავთ რომ ამან არ მეიღოს მართლა რეალური საფრთხის ფორმა ზოგადად ეხა ოლიმპიური თამაშები ყოველთვის უკავშირდება ტერორისტულ აქტივობებს საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის და რუსეთის მხარეც ამბობენ ერთ რამეს რომ ეს არის ასე ვთქვათ ტერორისტების აქცია რომელიც რეალურ საფრთხეს არ შეიცავს 7 თებერვალს 2014 წლის ზამთრის ოლიმპიური თამაშები ოფიციალურად გაიხსნება ოლიმპიადა 16 დღე გაგრძელდება დახურვის საზეიმო ცერემონია კი 23 თებერვალს გაიმართება დაბრუნდით ეთერში კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარი გახლავთ სოჭის ოლიმპიური თამაშებზე საქართველოს მისიის ხელმძღვანელი ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის ვიცე-პრეზიდენტი მამუკა ხაბარელი კიდევ ერთხელ მოგესალმებით ბატონო მამუკა ბევრ რამეზე შეიძლება საუბარი უკვე ასოციაციიდან გამომდინარე ნუ ქვეყნის პრეზიდენტმა დააფიქსირა რომ გადახედვას აღარ ექვემდებარება ჩვენ მივდივართ ოლიმპიურ თამაშებზე თუმცა სამთავრობო დელეგაცია იქ არჩევა ეს გარკვეული ისეთი პროტესტის გამოხატვის ფორმა გახლავთ და იყო უსაფრთხოებაზე საუბარი მაგალითად ზოგადად თქვენ ამ მისიის ხელმძღვანელი ხართ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გაკისრია როგორ ემზადებით, მოდით ამით დავიწყოთ. გეტყვით, პირველ რიგში მინდა რომ მიულოცო მთელ საქართველოს დღევანდელი დღე, ნინოობა. რაც შეეხება მზადების პროცესს, ძალიან აქტიურ ფაზაშია შესული და ყველა ჩვენი სპორტსმენი საქართველოს ფარგლებს გარეთ ემზადებიან ოლიმპიური თამაშებისათვის. ელენე გედევანიშვილი, როგორც ვიცით, სულ ცოტა ხნის წინ დაასრულა მან ევროპის ჩემპიონატი ბუდაპეშტში, საკმაოდ კარგად გამოვიდა, შეიძლება დამაკმაყოფილებლად ჩაითვალოს, იმიტომ რომ მეათე ადგილი დაიკავა. ეხლა იგი ამერიკაში წავიდა და იქ გააგრძელებს მზადებას და ჩვენთვის როგორც არის ცნობილი, ელენე ცოტა მოგვიანებით 14 წუთში შემოვერთდება ოლიმპიურ გუნდს უკვე სოჭში. იმიტომ რომ იქ დროის სიმცირის გამო მზადების პროცესისა გადაწყვიტა ფედერაციამ რომ ელენემ სრულყოფილად გაიაროს რაც შესაძლებელია მისი მომზადებისათვის და მოგვიანებით შემოვერთდეს ოლიმპიურ დელეგაციას. რაც შეეხება დანარჩენ სამ სპორტსმენს სამ თომოთხი ლამურეებს, ისინი ავსტრიაში არიან, ისინი დაახლოებით ორ რიცხვში როგორც ჩემთვის არის ცნობილი, ორში ისინი ჩამოვიდნენ საქართველოში და უკვე ექვს რიცხვში გაფართოებული შემადგენლობით დელეგაციის სხვა წევრებთან ერთად გამოემგზავრებიან სოჭში. ცოტათი მანამდე რამოდენიმე დღით ადრე ჩვენ ოთხში წავალთ, პირველი შემადგენლობა, მე მისიის ხელმძღვანელი, გენერალური მდივანი და საერთაშორისო სამსახურის ხელმძღვანელი, რომელიც ადმინისტრაციული პერსონალის საკითხებს აგვარებს, რუსუდან აფციაური ოთხ რიცხვში გამოემგზავრებით. Და უკვე შვიდში მოემზადებით გახსნის ცერემონიალის. მეგრელთ უნდა შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს, ყველამ კარგად ის, მაგრამ მაინც ელენე გედევანიშვილი, ფიგურული სრიალი, იასონ აბრამიშვილი, ნინო ციკლაური და ალექსი ბენიანიძე. ესენი იქნებიან საქართველოს სახელს წარმოადგენენ ზამთრის ოლიმპიურ თამაშებში. ძალიან ბევრი საუბარი იყო უსაფრთხოებაზე. არ რაღაც ბუქარის წერილები ვრცელდება და ასე შემდეგ. Როგორ არის იქ უსაფრთხოება დაცული? მოდით ჩვენი მოყვრებს რომ მივაწოდოთ ეს ინფორმაცია. ეხლა რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას ვამახვილებთ ამაზე და ქონდა კიდევაც შეხვედრები. სურვილი გამოთქვა შვეიცარიის მხარემ, ვიცით რომ იგი არეგულირებს ჩვენს ორ ქვეყანას შორის დიპლომატიურ ურთიერთობას. პირადად მე მქონდა შეხვედრა ელჩის მოადგილესთან. განვიხილეთ რაღაცა დეტალები თუ რა შეიძლება წინუსწრებს უძღოდეს ამ ოლიმპიურ თამაშებს. ვისაუბრეთ ჩვენს მხარესთანაც ან უსაფრთხოების სფეროში ქონდა შეხვედრა, ინსტრუქციები გადმოგვცეს თუ რაიმე შეიძლება პროვოკაციული იყოს ან დაუშვათ რაღაცა ტერორისტებთან მიმართება შეიძლება შეიცავდეს რაიმე საშიშროებას. ეს ინსტრუქციები მიღებულია, ჩვენ გაუზიარეთ ჩვენს დელეგაციასაც რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის ამ ოლიმპიური თამაშებისათვის უსაფრთხოების სფეროში ჩაბმული და მაქსიმალურად როგორც ჩემთვის აცნობილი, როგორც არც ერთი ოლიმპიური თამაშები ეს იქნება მაქსიმალურად დაცული, იმიტომ რომ წინ უსწრებდა ამ ყველაფერს უზარმაზარი პროპაგანდა ამ ტერორისტული აქტების და რა თქმა უნდა, მთელი მსოფლიო, მათ შორის ქართული მხარეც, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრმაც დააფიქსირა თავისი აზრი და ქართული მხარეც აფიქსირებს, რომ პირდაპირ ვალდებულება არის, რომ ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა უსაფრთხოების საკითხებში და მე ვფიქრობ, რომ მინიმუმამდე იქნება დაყვანილი საფრთხეები. ჩვენი სპორტსმენების დელეგაციის ზოგადად პირობები, თქვა სადუცხოვრებთ როგორ აპირობებში. ეხლა როგორ ვითარება ამ ოლიმპიურ თამაშებს, აქვს ორი ოლიმპიური სოფელი, ერთი არის მთაში, რომელშიც განთავსდება
sami samto motxilamure da matchoris mets misi is khemzvaneli viknebit mtis olimpiur sopelshi da aris meore sochi titon dabla meore olimpiur sopeli sadats elene gedevanishvili ikneba da danarcheni delegatsiis tsevrebi es rats olimpiur sopel sheekheba ukve ofitsialuri stumrebi federatsiis olimpiuri komitetis prezidenti generaluri mdivani da ჩვენი სპეციალური სტუმრები, ისინი უკვე ოლიმპიური სოფლის გარეთ განთავსდებიან, შესაბამის სასტუმროებში ეს მოწოდებულია ეს სია, სად იქნებიან, როგორ იქნებიან. Ასე რომ ოლიმპიურ სოფელში იქნება ძირითადად 9 კაცი, დანარჩენი წევრები უკვე ოლიმპიური სოფლის გარეთ. Ამ ოლიმპიადის ვართ გასაგები მიზეზების გამო არის განსაკუთრებული ყურადღება მედიის მხრიდან. Ჩვენი ქართული მედია როგორ იქნება წარადგენილი? Ჩვენ მოყავს სამი, მოდის სამი ჟურნალისტი, გახლავთ თენგიზ გაჩეჩილაძე, თენგიზ ბაჭკორია და ყულუმბეგაშვილი თამუნა, რომელიც და მთლიანად დააკვირდება ოლიმპიური თამაშების პროცესს. როგორც ჩემთვის არის ცნობილი, პირველი საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტი იქნება, რომ გახსნის ცერემონიალს გადაიღებს და პირდაპირ ერთი, როგორც ჩემთვის არის ცნობილი, საზოგადოებრივი, კი. საერთოდ მთლიანი ოლიმპიურ თამაშები იქნება პირდაპირ გაშუქებული, კი, საზოგადოებრივი მაუწყებლის. მედროშე ნინო ცეკლაურია, მისთვისაც პასუხისგებლობა ალბათ. ბატონო, ლერი მისაუბრო მედლებზე ფიქრი არ, ნუ არ ხული იქნებოდა ესეც კითხვა. სამწუხაროდ მართლაც არ არის ახლა ოპტიმიზმის საფუძველი ჩვენ არ გვაქვს, თუმცა ელენეს იმედი მაინც გვაქვს. Რა მდგომარეობა ზოგადად ზამთრის სახეობებში, რომ ეს შეგვიძლია ჩვენ გამოასწოროთ რეალურად წლებთან წლების გასვლასთან ერთად? რა თქმა უნდა, და ძალიან აქტიურადაც ემზადებიან სხვადასხვა ზამთრის სპორტის სახეობები და ალბათ ჩვენი ძალის ხმევითაც შეიძლება ითქვას, რომ მომავალში ალბათ უფრო სხვა სახეობებში წამოიწევს ზამთრის სპორტის პოტენციალი. Რა შეეხება უიმედობას, ნუ გასაგებია ახლა ზამთრის სპორტია და ჩვენ ცოტა მოვიკოჭლებთ დღეის მდგომარეობით, მაგრამ მე ყოველთვის ცოტა სხვანაირად უყურებ ამ საქმეს, იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ როდესაც სპორტსმენი მთელი ენთუზიაზმით ემზადება ოლიმპიური თამაშებისათვის, წინასწარვე იმის ძახილი, რომ არაფრის შანსი მათ არ აქვთ, მე ვფიქრობ, რომ ეს არასწორია, მაგრამ ნუ რეალისტები ვიყოთ, რა თქმა უნდა, ურთულესი იქნება რაიმე მედალზე ფიქრი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სპორტია და ყველას ძალიან კარგად მოგვეხსენება, ვინც სპორტში მოღვაწეობთ, რომ ყველაფერი შეიძლება მოხდეს და მით უმეტეს ახლა ელენე არ არის ისეთი დაბალი დონის სპორტსმენი, რომ არ ქონდეს მას შანსი რაიმე დიდი წარმატების მიღწევისა. Არ არის გამორიცხული, შეიძლება ჩვენთვის ძალიან დიდი შედეგი იქნება ისაც, თუ ათეულს ქვემოთ მოხდება ელენე, ხოლო თუ იმაზე იქნება საუბარი, რომ იგი რაიმე შეიძლება საპრიზო ადგილი დაიკავოს, ეს რა თქმა უნდა ყველას გაახარებს მთელ ქართულ გულშემატკივარს. ბატონო, მე დაკითხოთ, ეხა ის ტრაგედია ყველას გვახსოვს ზამთრის თამაშებზე, რაც მოხდა და დღემდე არ არის პრინციპში საქართველოს შოკიდან გამოსული, და კომარეტაშვილის გულისხმობ და ბოლო პერიოდში ეს არასასიამოვნო აჟიოტაჟი, რომელიც იყო თქვათ მის საფლავთან დაკავშირებით, თქვენ იმყოფებოდით ოლიმპიური კომიტეტის ხელმძღვანელებთან ერთად ბაკურიანში და რო გითხათ მაინც, მე მგონი ყველაფერი მოგვარდა. კი, ეს როგორც კი ჩვენთვის გახდა ცნობილი, რა თქმა უნდა, ბორჯომის მუნიციპალიტეტმა პრესიერად მიიღო ყველანაირი ზომები, რაც საჭირო იყო. ის პრობლემა იმ დღესვე გამოსწორდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ოჯახის სურვილი არ იყო. მიუხედავად იმისა, ის კერძო მიწაზე კეთდებოდა ეს რაღაც ატრაქციონი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველა შევიდა ოჯახის მდგომარეობაში და ეს თემა, რა თქმა უნდა, დაიხურა სასიკეთოდ ისე, როგორც ოჯახს უნდოდა. ჩვენ ქონდა საუბარი ბორჯომის მუნიციპალიტეტთან, გამგებელთან და პროექტი არსებობს უკვე, რომ გაზაფხულიდან დაიწყება სამუშაოები ნოდარის საფლავთან, საფლავის გარშემო. ეს ტერიტორია გახლავთ საპატრიარქოს ტერიტორიაზეა ნოდარი დაკრძალული და საპატრიარქოსთან ერთად ბორჯომის მუნიციპალიტეტი მიიღებს მონაწილეობას და საკმაოდ ლამაზი სკვერი გაკეთდება იმ ტერიტორიაზე. კიდე ვიცი, რომ იგეგმება პატარა შენობის ჩადგმა, სადაც შეიძლება განთავსდეს ნოდარის პატარა მუზეუმი, რომ უამრავი ტურისტი, რომელიც ჩამოდის ბაკურიანში, ყველას უჩდება სურვილი, რომ მივიდეს და ნახოს ნოდარის საფლავი და თუ ეს გაკეთდა, რომ მას იქ პატარა მუზეუმიც დაერთო, რა თქმა უნდა, ძალიან კარგი იქნება. Ჩვენც მაქსიმალურად ზუსტად ორი დღის წინ ასეთი სიმბოლური აქცია გავაკეთეთ, როგორც ნოდარი დარწმუნებული ვარ, ნოდარი რო ცოცხალი ყოფილიყო, ის იქნებოდა დღევანდელი ოლიმპიური შემადგენლობის ერთ-ერთი წევრი და ჩვენ სიმბოლურად ჩავედით და ოჯახს გადავეცით ოლიმპიური ნაკრების ეკიპირება.
Nu dar să așeze da, își echipirea băt stau și stau da idepș mis muzeumșii, să e tot să sapatiu adgils. Da, aseve când au citit că de cobat acadzes simbolul rătes olimpiuri echipirea băi, mi tom romi gil legenda rugurți cu întuisaris snobili, trampolin da, Tomașii, man să e tot inovația muhtină și el băi să iți coas imperiotșii, da. Gidza linga harebuli darcha, i vedit, pati i vedit, kada vedit, da, ce entuziasm s-a scharulua, rom, rodisat scobat, a kada se smiva, olimpiuri nakrebis forma, tu i toni sportsmeni, vici rom, levici midian, ma tu s-a mangoni, a stimulis, nicemi. Pentru noi, ai, este usat hoiba, uka sportul, tu asa driste, ca sa geber, ce ne usatske o sport, ce arca, zbosle, și aravin, tu ca si gaši, ma gram, ramdenat, imok meta, tu ca tim sa șinema tragedia, ma sa ce orice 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 Reliefi, mi-am romerogurt, ce mas muangrie, muatsiles, ertinatsili, mi-am rom și am tsires sistrape, am trasaze, da, schwa, vela e hlauke fili, zaita șori socialist, federația, zalentit, ura treba să accepts, vela trasasro, aseti tipis incidente psa adgiliar condes, mi-am rom. Es saheoba, zalian sariscoar, este și el băit cu asta, zalian saftrișem celia, imitor rodisat sportsmeni, asormuci, kilometri saati, modis trasa za derti patara, tacima matski, și el băsa valul și de gamde mi-i guanosta, mevicir o socis trasa zalian didi cura drebis centrșia, ikimarte boda, șeđibrebitlicka imarta, sruli controlul scușari, da, mi-i picropro, aset incidentebs. Agare că ne va adgili sațiga o spune. Da, bolul șechit, ha, rusetul olimpic comitet, ha, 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 ჩვენ დისციპლინით და კარგი გამოსვით ალბათ ღირსეული გამოსვით ოლიმპიურ თამაშებზე. Კარგი ბატონო, დავამკვა დაგემშვიდობებით, მაშინ წარმატებებს გისურვებთ, დიდი მადლობა გაცემაში ტურობისთვის. წარმატებები და ჩვენ ალბათ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს. ოლიმპიურ თამაშები ახლდება, ჩვენი დელეგაცია მალე გაემგზავრება, ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი მამუკა ხაბარელი გახლდათ. Რა შეეხება ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილს, ჭადრაკის შესახებ ვისაუბრებთ ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. Corect, gata, sportul da, ce în gata, mi-am urnat la șirul, gata, sunt aici, adra, și șesa, hei, visa, ubret, ce în drumul delegației, mi-am urnat la șirul, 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 mi-am Oriatas tot cuvântitelii cartului, ce adrag este us umnișnul oanesi, da, maule nebit daturtului icneba. Tbilisi Grand Prix serii este turnir sumas pinzleps romelșit monatile obaze survili, huela rating lider magamutkua. Sakartolos deda kalakiki sa ce adrag o kalakis adgilsli bruneps. Grand Prix este sagangebotem za deba sakartolos kalmoc adrag etanakrebi. Gundis liderebi ambobenum sakutar kedlepsi gamarjoba, matus gansa kutrebuli motivația. Nu am văzut să am văzut că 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 am Celsic neba, Zalian, Data Bulic, Ali, Karhulic, Adrak, Istvis, Piruali, Radzaris, Hoze, Mișnovan, Tbilisi, Darda, Bakalta, Grand Prix, Mehute, Etapi, Bolustina, Etapi, Tatica, Damtsot, Ikneba. Oriatas, tot cu vețel zvașta, nakrebic, urtules, gamut, tas, ceabareps.
გუნდმა ევროპის ჩემპიონატზე მე-6 ადგილი დაიკავა, რაც უდიდესი წარმატებაა. 2003 წლის შემდეგ საქართველოს ვაჟ მოჭადრაკეთა გუნდს მსგავსის შედეგი არ უჩვენებია. 2003 წელს კი მათ ბრინჯაოს მედლები დაისაკუთრეს. აგვისტოში საქართველოს ქალთა და ვაჟთა ნაკრებები საჭადრაკო ოლიმპიადაში ასპარეზებენ. იმისტურად ვარ განწყობილი, ნუ ნახოთ როგორ იქნება. Nu, cargi sezonul în condra, am denumit unul din moi, dacă reușești să cargi tu mașina, nu mă fac. Păi, da, am o ștara să curvele, lidera Bicuan Kaus, Padur Ciobaua, numai ce s-a nișnavat aspare, Zob, Svei Gazeși, Mihail Mcerlișul, omul meu, Hastings, și tradițiul turnir și Gai Marcea, dar le vom pansula, iar omul s-a cumpărat armate, aspare, Zob, s-a iertat și orisot turnir, și a cădat gamom din are, ce a srocot smugă, se ne pare, s-a olimpiat, discelim, s-a plius acea dragă olimpiada, dar de pe noiembrie și ce în optimism, tu curăpta, peste vitrum și de gigamom jobesul. Საქართველოს ჭადრაკის ფედერაციამ უკვე შეიმუშავა სპორტის ამ სახეობის განვითარების 4-წლიანი პროგრამა, რომელიც 2014 წლიდან ამოქმედდა. ფედერაციის გამგეობის მიერ დამტკიცებული 2014 წლის კალენდარში 72 ღონისძიებაა. ეროვნული კალენდარი 2014 წელს საქართველოს საკლუბო ჩემპიონატით იწყება, რაც აქამდე არ ჩატარებულა და ის მთელ ქვეყანას მოიცავს. ბათუმი კი ევროპის ახალგაზრდულ ჩემპიონატს უმასპინძლებს. ქალაქ სავარაუდოდ 45 ქვეყნის 1500-მდე მონაწილე ესტუმრება. ნორვეგიაში კი საჭადრაკო ოლიმპიადა გამართება, სადაც საქართველოს ოლიმპიური ნაკრებებიც მონაწილეობს. იგეგმება საქართველოს კუთხის მოწყობა და პრეზენტაცია 2018 წლის ოლიმპიადის მასპინძლობისთვის. აქვე გამართება კონგრესი, რომელზეც ევროპის საჭადრაკო ფედერაციის პრეზიდენტობაზე პრეტენზიას ზურაბ აზმაიფარაშვილიც აცხადებს. Ჩვენი ტრადიციებიდან გამომდინარე, ჩვენი ინტერესებიდან გამომდინარე ეს დახარდაჭერა გაგრძელდება, უფრო კიდე უფრო მეტად გაძლიერდება და მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმები, რაც გამოიხატება იმაში, რომ საქართველოში 2014 წელს არის ორი უნიშნელოვანესი ტურნირი დაგეგმილი, ასევე ჩვენი წარმომადგენელი კენ სიყრის ევროპის საერთაშორისო ფედერაციის პრეზიდენტის პოსტზე და ეს არის მართლაც უპრეცედენტო. არამხოლოდ წარმომადგენელი, არამედ ტრენი კოლეგა და აი რა ხარდაჭერა ექნება თუნდაც აი. მაქსიმალური ხარდაჭერა ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში, რა თქმა უნდა, რაც ჩვენ შეგვიძლია. Harz ucert, bunăbrevia, magrava, taurasia, sa ceadracu sa amcaros gadați cu atileba. Cartul ceadracski, udidesi tradiție, biga, cinia, federații, logos, amșone, pțartere, atas, rua, samus, da, ciud meticeli. Soren Metramete sa ugunind, a sportis, sa hauba sa cartul și profesionalul real se vzegada uida. Tumca okroshana urmut stat, ianic lebis bolos dat, ca gansa cu trebitki, calta ceadracși, es fenomeni, dresat sa muuc no birceba. Magram pacti, arum, urmuțit lis manzilze, calta olimpiadeps, dam soplio campionateps, cartul Kalebi igebnen. Saputzueli ki Nona Gaprindashvilma chaukara. Pirvel kartol msoplio chempion sagangebo dakhved, rats moutskves da matarebeli, romlitats Gaprindashvili mgzavroba, qvela sadgurze rcherdeboda. Dakhe zalyan saintereso datsva. Mepits shvli sva gavakete sami da qvelapers utobebdi dafaze. Da ra khteb ratom qvebi ekhla amas. Ra khtebuda darbashi. Darbashi ijden ხა ყველა მოჭერაკის თავისი მწვრთნელი ყავდა. იქ და იქ დიდო სტატები იყვნენ, საერთაშორისო სტატები იყვნენ. ესე იგი და ყოველ ჩემსვლას ანიჭებდნენ იმას წოდებას. ბოლო დიდო სტატამდე მიმეყვანეს, იმიტომ რომ მართლაც ისეთი სვლა და როცა მე ამ სამი ჩემი სვლის შემდეგ საშამათო ქსელი შეუქენი იმას იმის მეფეს და ეს პარტია მოვიგედა. Meru საქართველოში ჩამოვედი, მომიწია მთელი საქართველოს შემოვლა და რაიონებში რო ჩავდიოდი, ბევრ ადგილას ეს დაფა თამაშდებოდა ბავშვების მიერ. Zoret Gaprindashvili gahta pirveli kartveli kali, romelmat sachadrako Oskaris daimsakhura, rats am samqaros umaglesi jildoa. Is sakartvelos saukunis sportsmenadats dasakhelda. Dghevandel kartul chadrakshi ki legendaruli sportsmeni ideebisa da khasiatis naklebobas khedavs. Me realurat ver kheda piratchi chempioni mi sheileba gahtes. Chon qvaps ninchieri mucharakeebi titkos da romlebits kargat gamoiqurebian, mara უკვე უნდა გაეკეთებინათ ის, ვისაც გამიგეთ, იმიტომ ჭარაკი ძალიან ახალგაზრდავდა. საქართველოს მსოფლიოს კიდევ რამდენიმე განსაკუთრებული გენია აჩუკა. მაია ჩიბურდანიძე, ნანა ალექსანდრია, ნანა იოსელიანი და ნინო გურიელი მათ შორისაა. სწორედ ამ მოჭადრაკეების დამსახურებაა, რომ საქართველომ დამოუკიდებლობის პერიოდში 1992 წელს საჭადრაკო ოლიმპიადაში გამარჯვება მოახერხა. ეს ტრადიცია კიდევ ორ ოლიმპიადაზე, 1994 და 96 წლებშიც გაგრძელდა.
Bolo წარმატება კი 2008 წლით თარიღდება ნაკრების წარმატება ჩიბურდანიძემ, ჯავახიშვილმა, ძაგნიძემ, ლომინეიშვილმა და ხუხაშვილმა მოუტანა. Mașcăs este gas gadaule tăli istoria sa. Trandel dreșat, atunci zura bazmai parașlig, iar Georgi Dean. Cine trei undel gata, am istoria bine. Dar nu mișcăm noi am gășgir, dacă e de urtă, cine se ușește. Atunci zura da mi-tun da David, cu albat. Ai să arce noi tân da gășire bittă, David. Cine da lenga gui xarde bata, gușe mat girot coelarat. Cum arut coind ai ca ota este umrișalova nesi. Gaule niani tânăm de obam, de sutcat. Ramt gomare obam, atunci dați ca bulică. Tu ai sutcat. Cine să arce noi campanie. Mogesan, mi-a fost șurz zalen, mi-a fost un sujet, mi-a fost un argahania, mi-a fost un sujet, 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 mi-a Germanis Sajdrako Federația Stan, ASEVE, Pelaze Popularul Website Tanches Beistan, ASEVE, Șehti Bungreci, Udit Bulgars, Movihade Cemi, Asotkat, Mohalake, Privivali, Vihavi, Austria, Cita Șehti, Pirul Prezident, Europis Kaushiris, Asotkat, Vinčamo, Kaliba, Erterti, Asotkat, Damput Znebels, Kurti Ungwerts, ASEVE, Vihavi, Geneva, Cita, Asotkat, Zalen, Seriozul, Șehti, Drebi. Pides comisie bis, maciori se Europis Kaushiris aromat din leptar, ata, alat ca uge probebi, amuge pura, asot ca tromeli ceilba, gerki de arse bude, pides ada, Europis Kaushiris șoris. Și am lia se tira asot caro, pirueli etape, asot ca aromat ebit gaviaret, me max carcouli, șetauaze bebi, tanam șom lobis, zalien sa interesuar, numer pirueli website, CSPC. Mi-au xedat timp să roșesc neutralul rebiu, cu negar cu o simpatie. Ce mi s-a martit că mă xatăven. Atunci când am mai xatat, am așteptat să iau copilul de zâlian să rezolv live interviu cu cemtân. Dar am avut dros, dăm să jeski de văz. Am avut situația da. Ecuși partea gava comentare live și. Tagma durdus. Isargem de cemt coid na. Dar ne-ar tuli că am zis că câteva echipe mi-au tăiat simpozitii dar o trecerea activul cea dragă. Am usor bolivar. Dar ce ni polgartan când zălien s-a interesat și xodra, vikavi ungrul scolașii s-a dat cadrax astăvlien polgaris metodit, iudit polgaris metodit, îți trebuie zălien slobili mă cadrax. Ozda xuti celia numer pirueli cali soplioși, ozda xuti celi rating. Și n-ar ține să mătla să arăgordon mă ține băli. Manșe cum na tăuși programa, xovul drivrat xuti exusat, sutmă ozda mușio sam programaze. Tăs xate șoriș ce nu că mobil aparatetro texume tramet marți, se stumreba. Ჩვენს დედაქალაქს ჩამოვა თბილისში სამი დღე გაჩერდება. Ფიქრობ, რომ გარკვეულწილად ჩემი უკვე საპრეზიდენტო ბილეთით ჩამოყალიბებული მექნება მაგ დროისთვის და მოვახერხებ. Ანაქშია, ეს უცოტა ისე რომ თქვა, ნახევრად მე არ მინდა რომ ესეთი ადამიანები როგორც არის იუდით პოლგარი იყოს გარეული საჭადრაკო პოლიტიკაში. ისინი politicii zemo tu n-ai cum ne-ai set sahelebia. Da, fixire, da, fixire, misi sahme, da, mi-e colo ce-mi tot ce-o la n-ai raduet, stai biru, aset sahelebia, politica și arga. Cum mă grăb, ce-mi tot ce-mi slo misi, cu ce-mi tot argia. Nu, e ca tu in mi-a ricpa, so, aset sau bărăt, cu tu in mi-a mas arga, so, ce-mi hadda ce-mi dat, e misi, aset. Oh, e logicul, e absolut, da, e ca să am, da, e scola perida, au, e sarmat, e zgisture, da, ce-mi tu, ce-mi tot leba, ce-mi tot harci, da, e Auzilebile, pentru că era gerati, tau iti scotisto test tromsoși olimpiadis drosi kneba arcevne bi da zaliem nisul nu bani knebam, mediam xarda cera. Aseno pirul ligșie, xlau sarge blubșem tchovit da, colas moguene bitrat cum undor otsau cu gitxar. Tecșume da tramentau de polgari kneba tvilișie, am avut dros țuien șevetste bit federația asta întâi organize bagau că tot coelana erșe cu drept, cu dau că gmat tvilișie, cu indar ot cu un activ rat cu chair tot am proces și da aseve argat gașu cu tmeni arcene vizim din areba, aram arto proces și rogor mi discuala pe ramen ușu alut tromsodan arcene vizim din areba. Atunci, dar tu nu ai văzut că ești hardacine, tu nu ai garantat că ești neba. Ce mai am avut, asta e tot ce am scris, ori asta sami, dacă te-ai văzut proiectul, ești da, ca nu te-ai văzut programa Čadrak. Romelit, salut, ștambe, ștambe, gamoi, ureba, ruga, da, ohede. Mogi salmebi, vadro dima, mi vei salmebi, tu ai înstelem, a ureblips, mi da, sa se ia unul greu surul, sagamo,
Rachel, ce e programa za ce e gmeps, Marta Libzane, ce e hutzgen programa, ce e mușavet, oreta statuhodi, oreta stromedi, celebis, tu rugur hedav, ce e adragis gamitare, vaza site-ul nac avidet. Cel sari spiruelii celi, da, mogu să ne mă piruelii celi, coltus nu știu la oarniere, an rugur da i treb, sac pe sroșem de cargat gagzeldes. Amitom, piruelii celi prezentația este gava ketet, cam gheoba, ce e criba, da, ce am o calibet, piruelii celi auțilebeli oni zebebi. Am văzut tormete. Da, sfatul șor este mai agulis nici de vad. Prezentația zerom, cel zgoic ne bașan sirom, irvelat, sagar tolos, cea dragi spedrați, zbiuge, dar cu scolot, muli nebebis, anu, aru cu scolot, turistul e companie, aru gau, șat, mulat, ele, da, anu, și jogurt și da, erau în campionat, sunt amuh, e tot, asebe, ca nu tare bază, e picrot, radganat, șașan, dai, cu funcționare, ne bat, filisi, sarta și rusa, cea dragu, academia, Romlis Parglebs, tu ești alien, nu-i stolovani, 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 tu în gaimar jupda sau bariare, spălăm șase copru campionate de, dar mi-ai rom ori gaimar jupul, cu gaimar volinte rom, melis cam greu am dat, însă surule bicuine, surule bicuine, este are scuza și ori să marne uli rom, însă chiar sugerizi că companie rogori să are socari da, talian seriosul e pirobe sucuni ani este ni patare, însă are scuța și rom, însă sagrebolos farda ce are seri liconda, ce ni eclab gaim zadet contracte bim, atan dau de oficialul contracte rom, însă ni valde bulne arian. Federației, SDB, Smihet, Chat, Aronez, Honez, ZBB, Aserom, SRI, Zalenu, Stolovani. Am adus gamuște a Hali regiunii. S-a mai gătit Racea și Caim Arteva, Augustoși, Pavștoa, Sacea Dragul Festivali, Romelic, Titon, Sacrebulum și Octava, este în adevăr, dar ce atcuba unda o Rihelita, da, ucile ta, Oshare, Sacea Dragul Cutre, ce cu Alena organizează ce în tauzi, eu cred, magram, Zalen Sasiharul, este din regiunii pe Arianda, Mepicroprom, sori, sacul bu campionat este ce nu se găsește. Ca atunci loc, ala regiunul da, eu așa bun limaș. Ce nu se ucrut, ala pirobe, sro, ce ai tunel maș. Regiunul e și danul și adovani, am văzut pe gata na da gamo sus hleba. E ca nu batul de apara chiar are și uite ce lipsi lebis gamo, așa e ucrut. Datul tu da, și ce mi-a tunel, ce ani behurit listim sau obrodita. Pirma Adam nu are ce să facă, așa că trebuie să ce sura în ghidevat, fizicura ta se zadebian. Hai, zic, da, ho, are ce ca să cuiri, ho, Adam e nebistez. Ai serios, nu se zadebian. Au țile belițare. Ho, magas, am avut. Nu, și n-am dulești, tu li dat urtu, ai făcut adrag, este mașină, mi-am altele, ai altă mașină, pe devert clau, nici am azi magram. Rodul s-a zadat, mi-a hutie, cu sati, mușops, tu ini, tara, imas fizicuri, monocene, tu arag, da, am zuleba, am urit sculiaro, Sportis ministris Buatgili Sahelit, m-a adus băgat uha de federație, s-a omelit zdrumnos, regiunea și ganul tare. Da, dar mi-a ședat un tema, tramete iunie ori ulisi, Grand Prix, romesat, maspin zlopt, uiho si uge ce am zis, sau bari, uiho vin ce am odies, dar rogur, am zis, uiho las goare, zaram uiho, uiho șuri uzliresi, un atelier, uiho șuri uzliresi, un atelier, uiho șuri uzliresi, uiho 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 uzliresi,
თბილისი აირჩია ყველა უძლიერესმა და მართლაც ძალიან დიდი და სერიოზული კონკურენცია იქნება თბილისში. ვითომეტეს თუ გავითვალისწინებთ ჩვენ ორ მონაწილეს, გრამფის ორ ქართულ ბელას და ბელახა თუ შანსები ეს ადრაში ცოტა ის არის ხა დონე ვიცი ჩვენ ჩვენ შანსები ის არის ერთხელ ხელი მოეცაროს გრამფის ლიდერ კონურს და ერთხელ თუ სადღაც ასე თქვა ვერ გაარტყავს მე რა ყველაფერი შეიძლება და ახლა tu ჭადრაკი ცეცი სპორტია და თუ მივიჩნევთ რომ სადაც ასე ვთქვათ რას იზავ ახლა ვერაფერს ვერ იზავ თუ ის უძლიერესია და რეალურად არის პირველი ჩვენ ისე და თბილისში დავამართა რა თქმა უნდა თბილისში გავასწროთ მეცადოთ პირველ ლიგში აი ამის როგორ მომზადდებით ამ გრაპრის ამასპინძლოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა როცა მასპინძელი ხარ 10 მაგათ მეტი პასუხისგებლობა გაქვს ეს ხარ რა თქმა უნდა პირველ ლიგში ჩვენ ალბათ უნდა ჩამოვიდეს ფიდდან სპეციალური ინსპექტორი რომელიც რომელთან ერთადაც გადავწყვიტოთ კონკრეტულად სათამაშო დარბას, ანუ სათამაშო პირობებს, რომელიც გრანპრი შეეფერება და ამის შემდეგ უკვე დავწყვეთ კონკრეტულ მომზადებას, რა თქმა უნდა, ასეთი მასშტაბური ორგანიზება ასწლეულებია თბილისში არ ყოფილა და ჩვენ გავაკვირებთ ჩვენს წურებს და სრულ პასუხისმგებლობით ვთქვა რომ თბილისში იქნება საუკეთესო გრანპრი, რომელიც ჩატარებულა როდესმე. ესეთი ციური, ესეთი კარგი იმედის ოცნება განსხვავდება. მე ამ ამბიციის საშუალებას მაძლევს ის რომ ჩვენ ჩავატარეთ თბილისში სუპერ ტურნირი, რომელიც მოჭადრაკე პროფესორთა ასოციაციის გამოკითხვით იყო მეორე ადგილზე ხუთეულში საუკეთესო ტურნირებს შორის. ამიტომ ამის სათქმის საშუალება მაქვს და სწორედ რომ გადაწყვიტეს თბილისში ჩამოსვლა იყო ერთ-ერთი წინაპირობა რომ თბილისში მაღალ დონეზე ხდება ორგანიზება. პატოგია, რაც ესეთი მეტი რამ ჩატარდება საქართველოში, ბატონ ზურა შანსები ერთხელად იზრდება. ეს ლოგიკურია. ვიდავი როგორ კიდე პოლიტიკას დაუკავშირდება. ეს არ არის პოლიტიკა, ეს არის, არა, ეს ჩაულებრივი ამბავი არ არის. არა, მართალია, მე ქვეყანაში როგორც მიხედვით, თორე საერთოდ რა არის შეტრაკი ჩვენთან? შენ ქვეყანაში თუ შენ არ ხარ და უცოდ წარმატებული და ეს სპორტი სახე არ არის წარმატებული, რატო უნდა გქონდეს შენ პრეტენზია რომ შენ ევროპაში იქნები წარმატებული თავისთავად, აქ არის ლოგიკურია ამ კითხვის დასმა. მე რა შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ორგანიზაციის მხრივ ფიქრობ, რომ ერთ-ერთი მოცენავი ქვეყანა ვართ მსოფლიოში, გვაქვს ძალიან სერიოზული გამოცდილება, მაგრამ ამავე დროს სერიოზული პრეტენზიაც და ამ პრეტენზიებზე ჩვენ ვილაპარაკებთ, რომ კიდე მეტი გვინდა, რომ გავაკეთოთ და კიდე უფრო მაღალი ახალი სიმაღლეები ავიღოთ. ბათუმის ახალგაზრდულ ევროპის ჩემპიონატზე თქვა 8-დან 18 წლამდე. 8-დან 18. უკვე ისეთი არ. 9 წლის ბავშვი რო ზიან დაფებთან წადაგს თამაშობს. ძალიან ძალიან მაგარი სანახავია, ჯერ ყველაფერს რო დავიდა სანახავი არის. ბავშვებს ამ არამარტო ეს არის სანახავი, არიან ძალიან მაგარი ბავშვები არიან. ახლა სოფლიოზე მე არ ვიცოდი, მოუგია 7 წლის გოგოს, ჩინური წარმოშობის კანადელი გოგოა, რომელსაც უკვე ფორტეპიანოზე ჩატარებული კარნეგი ჰოლში აქვს ჩატარებული კონცერტი. ასე რომ არიან ესეთ ტალანტებიც და დიდი იმედი მაქვს ევროპის ქვეყნებიდან და ძალიან ბევრი ესეთ ბავშვი ჩამოვა. აი ესეც საინტერესოა და ჩვენთან როგორ არის ბავშვები შეხა საქმე? მოდი ესეც ვთქვა თვალე. ჩვენთან ბავშვებში არის თუ საქართველოს მასშტაბებს ავიღებთ ნორმალურად საქმე, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ყოველთვის გქონდეს მედლები, ეს არის ჩვენი ქართული ჭადრაკის ამბიცია, თუმცა ძალიან რთული არის კონკურენცია და სხვადასხვა ამ პროგრამის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა და პრობლემა რომელიც არის ჭადრაკში არის წვდელების პრობლემა და სწორედ აი აკადემიის ბაზაზე ჩვენ გვინდა რომ დავიწყოთ წვდელების გადამზადების პროგრამა რომელიც ნუ მაშინდა სპორტის აკადემია გავხდო ფაქტიურად ყველა სპორტს დაეთყო ეს და ჭადრაკი არ არის ამაში გამონაკლისი ჩვენ გვყავს რამოდენიმე ასე ვთქვათ ძალიან მაღალი კლასის მწვრთნელი, რომელიც ერთადათ ნაკრებებთან არიან დაკავებული, მაგრამ იგივე რეგიონებში არის პრობლემა, ამიტომ შევემუშავა სპეციალური პროგრამა, რომ დავიწყოთ ამ მწვრთნელების გადამზადება და ამ ბავშვებს, რომლებიც არიან ძალიან იჭერები, სხვადასხვა რეგიონში ქონდეთ ნორმალურ მწვრთნელთან მისვლის საშუალება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კი, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანია ალბათ. და რაც ეხება ბათუმს, მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება აი სარეკორდო რაოდენობის ხრივ ევროპის ჩემპიონატი. 45 ქვეყანაა თუ როცა. კი, 45 ქვეყანაა 1500-ზე მეტ მონაწილეს ველით. ამის თქმის საშუალებას მაძლევს მე უკვე შეხვედრები ევროპის სხვადასხვა ფედერაციებთან, რომლებთან უკვე დაინტერესება გამოთქვეს. სხვა თბილისში ბათუმში ჩამოვიდნენ. სხვადასხვა უკვე ფუნქციონირებს ჩემპიონატის ვებგვერდი. დიახ. ყველა ნებისმიერ სტურველის შეესვლა შეუძლია და ძალიან ბევრი ინტერესი რუსეთი ლიდერობს რა რუსეთი ლიდერობს რუსეთი ლიდერობს მე დამიკავშირდა მე ვიყავი დუბაიში შარშან მსოფლიო ჩემპიონატზე უკვე მოდიოდნენ ფედერაციის ხელმძღვანელები და მეუბნებოდნენ რომ ბათუმში აუცილებლად დიდ დელეგაციას გამოაგზავნიან და ეს მაძლევს იმის მსოფლიო საშუალებას რომ მართლაც ბათუმი იქნება ძალიან
intensivul datorului, dar s-a șoris ce n-a urcit, specialul atrom, este copilico, arat turistul sezonii. Da, nu, octombrie este cargie. Ca u hang zilivet, ca u hang zilivet, acar leps turistul sezonii. Ce n-a urcit, ca u hang zilivet. Teli octombrie, anu, datorul ne-a urcit. Teli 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 datorul ne-a Zogatat ganutare, bă, adragi, sa-i rogur, rata intenție, bă, rogur, mi-i dise, sa-i ciorsu, federația rasa. Pirul, pirul, și unda, gnișo, sufe, unde el mai zgamur ce ulia, vine i dan. Ar ce ne biare cu el la maștabita, cu el la doneze, are marto europisaj, ca și risa, am metru, promisiul lui Ani, ar ce ne biare, s-ar pide, s-ar ce ne bi. Sagmaut seriozul, figura aris, bonoțele, s-ar ar ce ne bi și gari Kasparovic Sahid. Iți troman octombrie stă și ganat scădi găgeta, mascaus dalen seriosul i gundi, aris scăte șoris ori am gundi dan exi dan aris miliardere, pe da pește miliard cu aerti americani da me ore Emirate bidan, me ore mchare tradițiul la aris ilumjinovi tradițiul la tucă, iți tromet schramet celia spides președintia. Kenis Kasi. Ceau tot roșar Kenis Kasi, mazac zalien didi dam sa xureba ca dragistine și atcma unda is ăla peri ce mtu șari casa gebi rogot pironebis tus ro. Soplios șeileba ragața tsulebebi unda, magram ai ce mi pidat surul, magaltat Kaspar rat tsagan tkerit is daakhlobit ceau tot ro am temas gavagrzeleb. Iudit Polgari me zalien ar minda ro is politica și iqos chareuli, is aris saxe romelis politikis zemotuna iqos. Aseve tuli gari Kaspar Is politicii de motun da icos, isuna icos Chadrakis Gwerdze, isuna icos Pides Gwerdze, isuna icos Sakhe, nebismir sponsor Tanshesa Quadrat, ta scoate șoris, au igep, ai ritmi, da, este Seiramani, are seti, didostate, America, didostate, economele, sakma otiseti activuri monacile, rogorți jurnalisti, rogorți pirone, bada, ma sak, znaut comic, asparuze, sitwebi. Argi gari da cudi gari. Ho, anu politica rogoriți că rogoriți că ba situația rog. Vinari sau câte sunt adamiani mi s-a tăiat la paracos sponsorul, sunt la paracos adragze. Rom practicul atunci la darts munozda ca ixnas didi check checkisi samoiul sponsorul adam muatse roșcali. Ratkma unda argi gari. Vinari scola ze cudi pirone vam sopliosi mi s-a tăiat practicul atunci gadat scotili sagi trebi da furos da tu dați gamzadebul sponsors, check zeu, că helis moțera rog, ca că te voli check i gada hebios, sudi gari. Da, me minda rog, gari gari figura. Usurvo, e zalian seriozul figura, magram minda usurvo, vina inan misi magali tebi acioene, scorebi se uli magali tebi, ma ce uzle pe uragați check până, handa han, zustat noli danat ski, ragați zdat scheba, magram samțuharu tahasiatebs, ertitui seba, nu litas me Tavi zdrozișeva dare, Mișa sa a cașvils, mașe uzlia, igive sa kme, romel sa sa moment ce armoi ce nos, zalin a didit armatebit, a sutka dangrios, da. Amido, vina i denisari sa che, romel mi mașin, ro politic se motuna, iko si naiko ce adragi zgurdze, imușaos, man rat kme unda, tavi si gasam gelu i kneba tura, o la feria mașin, da, mi ekos, magram, tuki kasparui, am mi martule biti kneba, chartuli, mi upi krobruk, ce adragi smeti imam volek, mi tu mi des dreon del treso, ca, soplios, haos. Arsenis Sahit, Holaze, Ertiti Ahalgasta, Championi, Tanas, Norvegieli, Europele, Didihane, Ena, Trebuda, Trokono, Čadrakši, aseti tituli. Tam im ponze rodesa cilnum žinoma, kamu odshada, sa rekordo tanha, sa soplio pirolu bis gatama še bisu, 10 milioni dolari. Kausta, guri, Roland Garros organizatoris. Me me pikro pro, aj mi martule bitu novi muša, da, am še ptkovaši, uko čo en šansi gu ekneba, schodone zgavide, Čadrak gavide. Tu sa vatno zvrat, kujem tkuj trom, Pulia gadam scoate iar tocat dolașii, magram dișelovanii, magram gadam scoate și ele vara. Gadam scoate factori, atunci când arăs, mi-tu mente să Europa și ce mi-l iau tocat, aflam sopliu și tocat gadaule, atunci când o presa, cu pulsul prometim dișelobaux, vidre Europa și Europa. Tradițiul atarist, cu ne-am binomilit azi pulit, arceile, bagadat scotile, mihona care, dar sunt obi scharge, care programe obi scharge, mehla, var stadia și s-a rodit să zucă practicul at, ce mi programis, platforma, ce mi platforma, ikne bagam, cu ne buli, albat, mova, care e famas, ce mi, London și șehodrebistin, London și ugegma, și dirua, teberuals, seriozul șehodrebs, englezii, aramato, englezii, federația asta, aramet, teli, didi britanetis, sau, pe gaiertie, nebis, federația.
ფედერაციებთან და მინდა რომ უკვე ჩემი პლატფორმით წარუდგე და ამ პლატფორმაზე იქნება საუბარი ძირითადად ევროპაში ახლა იმედი მაქვს რომ ევროპაში კორუფცია პრაქტიკულად არ იქნება მაგრამ ფულს აქვს ზუსტად ის მნიშვნელობა რომ აწარმოო ეს შეხვედრები რომ წახვიდე რომ ხარჯები არის ხარჯები ეს არის რომელიც ჩაულებრივი ამბავი კარგი ძალიან მადლობა წარმატებებს გისურვებთ ora 14 წელს ერთად გავვლით დარწმუნებული ვარ რომ ყველაფერი გეგმის მიხედვით 72 ეგონის ზია ოლიმპიადა ზე როგორ პრეტენზია ჩაილის 18 წლის ოლიმპიადა ზე გვაქვს ჩვენ სერიოზული პრეტენზია ანუ ამ ყველაფერზეც იქნება დამოკიდებული გადაწყვეტილების მიღება ტრომსოში მოხდება ნორვეგიის ოლიმპიადაზე ამის უკვე გენერალურ ასამბლეაზე ამის თქვათ კენჭის ხრა და ჩვენ გვაქვს ამის პრეტენზია სპეციალური ფილმი მზადდება საქართველოსზე იქ მოეწყობა საქართველოს კუთხე სადაც ჩვენ გვინდა 180 ქვეყანაში გავიტანოთ საქართველოს მაქსიმალურად ის რაც ჩვენ გაგვაჩნია ყველაფერი გვინდა რომ ვაჩვენოთ და პრეზენტაცია გავაკეთოთ და იმედია მოახერხებთ ამას მე დარწმუნებული ვარ რომ მოახერხებთ დიდი მადლობა ჩვენ დღევანდელ გადაცემაში სტუმრობისათვის მადლობა თქვენ წარმატებებს გისურვებთ და სპორტამიც ამით დასრულებულია მომავალ შაბათს კვლავ შეხვდებით ერთმანეთს ნახვამდის.